მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო პროგნოზები, ინფორმაციები, ესეთი საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი კვირის პროგნოზი და ვისაუბრებ ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯზე, ნაბიჯებზე, რა ნაბიჯს გადმოდგამს თქვენკენ. Tu gadmodgams. Vomnahot. Chapikrebuli pirovnebis nabijebi tkvenken. Rogor khedalt, va ekhla Lenormani, rogor khedalt. Chapikrebuli pirovnebis nabijebi tkvenken, rogor khedalt. Erti kviris prognozi. Erti kvira. Vomnahot. Პირველი ვარიანტისთვის ჩანს მიწერ-მოწერა ამ ეტაპზე თქვენ შორის. მიწერ-მოწერა. Აქ ესეთი სიტუაცია, რომ პიროვნება არის გასული თქვენგან, ძალიან ნაწყენი და ძალიან გულნატკენი. Ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი ამ პიროვნებას. Მისი გრძნობები. Misi gznobebi, ak chans dghis gzaze, misi fikrebi, misi bednieri mogonebebi tkvens mimart, tkvens karg urtiertobaze, mas es qvelaperi kargat axsovs. Vnakhot, shemdeg ras izavs es pirovneba. Ai nakhit rogor chans es pirovneba. Es aris shemdgari pirovneba, ver vitqvi rom es aris ara seriozuli mamakatsi, ara, ar aris maseti. Ეს არის სერიოზული პიროვნება, რომელსაც უბრალოდ ასე არ უნდა მოექცეთ და უნდა მოусმინოთ. გესმით, უნდა მოусმინოთ ამ პიროვნებას, რისი თქმა უნდა. Მას უნდა რაღაცის თქმა. Მაგრამ აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. თქვენი დამოკიდებულება ასეთია, თქვენ აგვირდებით ამ პიროვნებას. Თქვენს გაქვთ გრძნობები. Და რატო ტანჯავთ ერთმანეთს მე ვერ გავიგე, თქვენს გაქვთ გრძნობები, თქვენს აგვირდებით მას. Და ეს არის, ეს იცით როგორი ურთიერთობა, ეს არის ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა, უბრალოდ რაღაცა საჭირო იყო თქვენი დროებით დაშორება და შეიძლება ითქვას რაღაცა შემოგდებული, რაღაცა კონფლიქტით მოახერხეთ ეს, რომ დროებით განცალკევებულიყავით ერთმანეთისგან და ეს პირიქით კარგიცაა, იმასაც ენატრებით თქვენ და თქვენს გენატრებად ის. Ai nahit, ăla pericudit, arsul și dar ceva. Da, Lenormani geunebat, თქვენ რომ ძალიან ზედმეტად nu ითამაშებთ, ზედმეტი თამაშით არ მოგივიდეთ ის, რომ საერთოდ დაკარგოთ ეს პიროვნება. Მოგესმით, ai nahit, ამოვიდა კიდევაც ეს გაფრთხილება. Ცხრიანი ხმლების. Zedmeti tamashit da zedmeti ai eseti kinklaobit rom mogenatrot upro metat da gazardot ai es mizituloba ia ese khelovnurat kho ragats upro seriozuli sakhi ar miigos ert khellats kho ragats ai eseti gaptkhileba Lenormanisgan modit vnakhot aba misi nabijebi ai am ert kvirashi misi nabijebi vnakhot მისი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ეს იქნება ახალი განახლებული ურთიერთობა. Ამჯერად გაამართლებს თქვენი მცდელობა ჟერიგების. Გაამართლებს და ეს იქნება განახლებული ურთიერთობა და ძალიან კაი ნახეთ როგორ მოიჩქარეს თქვენკენ. Ჩანს ამ ერთ კვირაში მისი ნაბიჯები. Და ძალიან დიდი სიხარული ამასთან დაკავშირებით. Აი ეს ამოვიდა რვიანი ხმლების, რომელიც დაკავშირებულია რაღაც აი ეს ძალიან ისეთ კოშმარულ სიზმართან, რომელიც კიდევ გეუბნებით თქვენ თვითონ გამოიწვიეთ ეს კოშმარული სიზმარი, რომელიც გადახდათ აი ამ დროებით დაშორებასთან დაკავშირებით. Სულ ხელოვნურად, ნუ ეს სპეციალურად თუ თვითნებურად თუ რაღაცამ გიკარნახათ, მოკლედ კი მოხდა ესე და ეხლა თქვენ გენატრებათ ერთმანეთი და შეხვედრაც ჩანს ძალიან კარგი და თკბილი. Modit vnakhot am urtiertobas gagzelebis perspektiva tu aks, aba vnakhot.
Ai am șehodri și de gațalian de disiharului ce ans, eschi pactia. Uahloves. Uahloves kvirashi. Da, agretui ak gamurște, ecusiane bis hmlebi. Esa, ara, ecusiani kvertchebi. Ai gidev, igive gaptchile vamo, vidar, ovotis aiseti tamashi, tken argamogat gebat. Ასე რომ მოდით ეს იყოს ბოლო ბოლო ჯერ ეს იყოს ეს თქვენი თამაში და ნუ გამოცდით სხვა დროს ხომ ამ პიროვნებას ნუ გამოცდით ასეთნაირად ხო აბა ვნახოთ შემდეგ მე მაინტერესებს ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა აი სადამდესაც იქნებით იქნებით კარგად აქ ამოვიდა ესეთი ექვსიანების ხმლები აქ ამოვიდა ექვსიანის ხმალი და ეს არის სიტუაცია რომელიც გადამეტებული აი ამ ხელოვნურია თუ ძალით მოწყობილი კონფლიქტის შემთხვევაში რომელიღაცა გადის და აღარ დაბრუნდება ის კიდევ ერთხი გაფრთხილება უკვე მესამე გაფრთხილება და ზოგადად ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ბალენორმანი ამ ურთიერთობას ხედავს აი ესეთნაირად ძალიან კარგად გრძნობთ ერთმანეთთან თავს შვიდიანის თასები ჩანს აქ ტარო რაიდერის მიხედვით შვიდიანი გული და ეს არის ილუზიებში ყოფნა ილუზიებში თქვენ რაღაც ვერ აღიქვამთ მთელი სერიოზულობით ამ თქვენს ურთიერთობას თქვენ უფრო თამაშობთ ორივე თქვენ თამაშობთ ამ ურთიერთობით და მე მაინც მაინტერესებს დაოჯახების პერსპექტივა თუ არის აქ დაოჯახების პერსპექტივა არის თქვენ სიბრძნეში თქვენ ორივემ უნდა გამოიჩინოთ ეს სიბრძნე, თუ გინდათ რომ მიაღწიოთ აი სულ ბოლომდე ერთად ყოფნას. Მაგრამ გამოიჩენთ კი ამ სიბრძნეს, აი საქმე ამაშია. Გამოიჩენთ თავს აი ეს სიბრძნეს თქვენ ორივე. Ესე იგი აქ არის 1 2 3 4 რვიანი მონეტების, ხო? Ai ce mă cargo. Zogadat am gașla și pirul variant și titeli arganebi uprometat figurii reps. Dar a ce heva amas, ese gerviani monet ebista plius de gasa rebi, n-a hit cu înscrita es, bedni rebis gasa rebi, da unda moindomot, ide vert helge unebit unda moindomot, unda gamoicinot sibzne, orivem harem, da gamoicinot goniereba, tu inda trum tkven ertati hot, da arda cargot ertmaneti. Ai aset tamaș-tamaș-și, da, ai aset helovnurat monatreba-și, da, i-am ragața ceclovani energiebis gahviveba-și, da, gahvidzeba-și, arda gargot ertmaneti, imitor, ramdenime minișneba i-o amisi, rom șeliba conflictidan gavides romeli gazam hareda ver moit, ver aitanot es vehar gauțlot. Upro savaraudot kacis gasula chans da ptkhilat iqavd arda kargot tken es partniori kho ase ro gaithvalisinet chemo kargo es lenormanis rcheva meore variantistvis nakhotaba meore variantistvis rogor khedavs lenormani meore variantistvis rogor khedavs მეორე ვარიანტისთვის მომავალ ერთ კვირას მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები, გადმოდგავს ვარა ნაბიჯებს თქვენკენ. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება მეორე ვარიანტისთვის, ვნახოთ აბა. მეორე ვარიანტი, აქ დროებით ჩანს თქვენი გზები, იყოფა თქვენი გზები, ერთი იქით, ერთი აქეთ. Da, ba, ეს გამოჩნდით, მე სავარაუდოდ თქვენ ხართ ეს ქალბატონი ალბათ სავარაუდოდ. Ქალბატონი, აბა რას ფიქრობს ქალბატონი? Ქალბატონი ფიქრობს მოლოდინშია ეს ქალბატონი და აგრეთვე ძალიან ნერვიულობაში და ემოციებში და დეპრესიაში. Მონატრებაში, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება ამასთან დაკავშირებით, ამოვიდა აქ რომ ჩაფიქრებული თქვენი პიროვნება, ეს არის შემდგარე პიროვნება, სერიოზული მამაკაცი, რომელიც ფიქრობს ოჯახზე, ყოველ შემთხვევაში ფიქრობდა ოჯახზე, მაგრამ რა გამოვიდა? თქვენი მხრიდან რაღაცამ შეუშალა ხელი, ხო? რაღაცამ. Აბა ვნახოთ თქვენი მხრიდან რას ჰქონდა ადგილი.
თქვენი მხრიდან რას ქონდა ადგილი? Თქვენი მხრიდან ქონდა ადგილი რაღაცა მცდელობას, რომ რაღაცა თითქოს რაღაცა საიდუმლოებაში შესულიყავით, რაღაცა ძალიან პირადულ საქმეებში ცხოვრებაში შესულიყავით და ასე ვთქვათ, ცხვირი ჩაგეყოთ ესე უცხოთ უხეშად რო ვთქვათ ამ მამაკაცის ცხოვრებაში. Საერთოდ მამაკაცებს არ უყვართ ესე ზედმეტად ცხვირის ჩაყოფა თავიანთ ცხოვრებაში, ის რომ გახსოვდეთ ისე საერთოდ. Აი აქ ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი. Გამაფრთხილებელი არკანი ჩემოკარგო, რომ თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ უბრალოდ შემთხვევით. Შემთხვევით და თქვენ რაღაცა პერიოდი გეგონათ, რომ გამარჯვებული გრძნობდით თავს, რომ ეს ძალიან კარგი პარტნიორი, რომელიც აგერ ჩანს, რომ თქვენს გვერდით იყო და თავი მოგქონდათ, ასე ვთქვათ, რაღაც გამარჯვებულად, მაგრამ ბოლომდე თქვენ ეს ვერ მიიყვანეთ ეს ამბავი. Ნახოთ აბა ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. Ამ პიროვნების ნაბიჯები. Ამოვიდა ცელი და საით მიდის აბა ეს ცელი. Ცელი, ნუ ცელი საერთოდ ეს ისეთი იარაღია, რომელიც ცელავს ხო და ანადგურებს და ჭრის ხო ყველაფერს. Და ესე იგი, ეს ცელი მიდის აი ამ ურთიერთობისკენ, თქვენ ორნი და აი ამ ურთიერთობის განადგურებისკენ მიდის ეს ყველაფერი. Მე არ ვიცი, ამ მამაკაცზე ეთყობა ძალიან იმოქმედა ამან, ამ რაღაცა ჩარევამ, ამ რაღაც უხეშმა ჩარევამ, შეიძლება თქვენმა ეჭვიანობამ. Ამ შემთხვევაში თქვენი მხრიდან რაღაცა ისეთი ნაბიჯები გამოჩნდა, რომ რამაც გააღიზიანა ეს პიროვნება. Აბა ნახოთ მისი გრძნობები ხა თქვენს მიმართ რას გრძნობს. Რას გრძნობს, ესე იგი, როგორც ხედავ, ეს არის შეჩერებული ურთიერთობა, დაპაუზებული, ასე ვთქვათ, დაპაუზებული ურთიერთობა. Da, ჩვენ გვაინტერესებს მომავალ ერთ კვირაში, მომავალ 5-7 დღეში რას იზავს ეს პიროვნება, აბა ვნახოთ. Ну, პიროვნება დგას, ასეთნაირად, აბა ვნახოთ რაღაც თითქოს ურთიერთობის დაწყებას ნიშნავს, რაღაცა განახლებას, ან შეიძლება სხვა პიროვნება ჩანს. Მე მგონი სხვა პიროვნება ჩანს, სხვა პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ. Sva pironeba შემოდისო. Და რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. Მთავრდება თქვენი მარტოობა. Მთავრდება თქვენი მარტოობა და ვიღაც პიროვნება შემოდის. Არ არის გამორიცხული, რომ იგივე პიროვნება ბრუნდებოდეს. Არ არის გამორიცხული და ეს იქნება უკვე ურთიერთობის განახლება. Და თუ ეს პიროვნება არ არის, თუ ურთიერთობის განახლება არ არის, მაშინ სხვა პიროვნება შემოდის გესმით და მთავრდება თქვენი მარტოობა. Ну, მთავრდება აქ როგორც გითხარით ეს კონფლიქტი ამ პიროვნებასთან და სავარაუდოდ აქვე არის, ესე იგი, ნახეთ, ცხრიანი მონეტების არკანი ამოვიდა, ცხრიანი მონეტები. ეს არის ძალისხმევა, რაღაც ურთიერთობის აღდგენის ძალისხმევა. Savaraudot, aba romlis mkhridan modis es ძალისხმევა, მე მგონი ამ პიროვნების მხრიდან. Aba vnakhot, romlis mkhridan modis es ძალისხმევა ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. Აი, მამაკაცის მხრიდან. Მამაკაცის მხრიდან მოდის, წარმოგიდგენიათ, მამაკაცის მხრიდან მოდის ამ ურთიერთობის აღდგენის ინიციატივა. Ხო. Და თქვენ წარმოიდგინეთ აი დაფარული ინფორმაცია, მაგრამ აი ამ მონეტების მიხედვით თუ ვიმჟელებთ, ეს არის 10 მონეტა და ეს ნიშნავს თქვენს ტკბილ ყოფნას ერთ ოჯახად, ერთ ოჯახად. Ну, აქ ესეთი სიტუაცია, ისეთი, რომ ესე იგი, თქვენი მიზეზით მოხდა ამ პიროვნების გასვლა ცხოვრებიდან, მაგრამ ამ პიროვნების გრძნობები ჩანს და ამ პიროვნების ინიციატივით ისევ ხდება აღდგენა თქვენი ურთიერთობის. Აი ასეთი სიტუაცია ამოვიდა. Aba vnakhot am urtiertobis gagzelebis perspektiva vnakhot shesanishnavi pirdapir amovida daqvileba da ojakheba inakhet am urtiertobis gagzeleba da ojakhebit ai chemo kargebo ai eseti mshvenieri kargi informatsia mogvatsoda Lenormanma amason dakavshirebit esegi misi chapikrebuli pirovnebis nabijebi tkvenken vnakhot aba როგორ ასრულდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე რეზონირდებოდა აუცილებლად.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ, გამოხატეთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ დიდი სიყვარული, ორმხრივი, ერთგული სიყვარული, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Რა შეეხება ჩემთან დაკონტაქტებას, ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა, ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, გაეცანით და უფრო დაწვრილებით ინფორმაციის გაგება თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ ჩემთან დაკონტაქტების საშუალებით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერ კვირა დღეს, კვირა დასვენების დღეს გისურვებთ და მომავალ კვირასაც. მშვიდობიანი კვირა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.